გუშინ ჩამომწყდა სიცოცხლის ფრთები. ბერმუხის ფესვებს ვეხვევი ახლა. მიწა მაგე მაცოდვებზე ცრემლი. მე კი ამ ლექსით გიამბობ მართლას. დღეს აპრილია. ყვავების სუფრა. ტერენტი გრანელსაც ამ თვეში ვხვდები. შენამდის მოვალ კვირტების სუნით და მოღრუბლული ცის წვიმის წვეთით. შემდეგ მაისში შხაპუნა სეტყვით სულ დაგასველებ თბილიც ვიქნები. ძველ სიყვარულის სურნელსაც იგრძნობ მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. ივნისში მზესთან დავიდებ ბინას, ატმის დატკბობას დავეჯინები. მონატრებული იგემებ ამას მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. ივლისში ალბათ შენ ზღვაზე წახვალ. იქ კი ტალღების ხმებში ვიქნები. ჩურჩულით გეტყვი საყვარელ ფრაზას, რომ შენ სიყვარულს შევეცვითები. აგვისტოს ბოლოს მოგიწევს წასვლა. შენთვის სიცხეში გრილიც ვიქნები. სახმაროს ჰაერს გასუნთქებ დაბლა, მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. სექტემბრის თვეში დავიწყებ ხატვას, ფოთლებს შევღებავ ცოტა ყვითელით. შენთან მოვუშვებ სულ ცოტა დარდსაც, მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. ოქტომბრის თვეში მოფრინავ დაბლა. ფოთლებს მოყვები ერთი მიზეზით. შენ რომ დაგეცე ესა მაქვს ნაწვრად. ჩაგეხუტები რომ არ ვიქნები. ნოემბრის თვეში დავთბები კვლავაც, ნაკი გამხმარი შეშად ვიქცევი. შენთვის დავიწვავ მეორედ ამ თავს, მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. დეკემბრის თვეში მთვარეზე ავალ. ცაზე დაიწყებს ცვენას ფიფქები. შენ კი ღამეში ფანჯრიდან ნახავ, მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. იანვარს თოვლი ვიქნები ალბათ. შენთვის კი მაინც თბილი ვიქნები. მინდა გამადნო იმ შენი ხელით, რითიც მოწყვეტე ახლა იები. თებერვალს უკვე მოვიწერ მაგრად. მონატრებისგან სულ შევიშლები. თვალს ვერ მოგვწყვიტა ვერც მაშინ წამსაც, მაშინ როდესაც მე არ ვიქნები. მარტში სიგიჟით ვიქცევი ქარად და შენ მოგძახებ როგორ მჭირდები. შენი გულისთვის სულ ავრევ მარტსაც და ჩემთვის ჩუმი, დინჯი ვიქნები. ასე ნელ-ნელა აპრილიც დადგა. ისევ ყვავების სუფრას მივჯდები. აღარც ტერენტის მოპარავ ფრაზას და სულ გეტყვი რომ შენთან ვიქნები.